Ფირფასო მეგობრებო, ჩემი შოუ სტუმარია ბატონი ზურა ყიფშიძე, მივესალმოთ თუ შეიძლება. როგორ ძანდები ბატონო ზურა? გადასარევად. ახლა როგორ თბილად დაგხვდით? მა ბევრი ვიწვალეთ. ბევრი. აი, იყო რა საჭირო რამდენ წოლება ჩემ გამო. ჩემს გამო. იყო ნამდვილად. მოკლედ, საქართველოში სამ ცნობილ მამაშვილში შედიხართ. თქვენ და თქვენი შვილი გიორგი ყიფშიძე. ნუ პირველი თქვენ, მერე მამაშვილი ბაღაშვილი და მესამე სააკაშვილი და გვარამია. ანუ რა გიჭირს? კარგად მოვიდა ჩემი საქმე, კარგად. შენი ვრათ, კი. პირველ ადგილზე ვარ? დიახ, დიახ. და თქვენი ეგზიპოლები ნამდვილია? კი. თქვენი ეგზიპოლები ნამდვილია. იმედი გაქვს მაგათი სიმართლის? იმედი გვაქვს ზუსტად, კი, კი. მიშას დროსაც მამაშვილი იყავით, ხო? მიშას დროსაც, გრიშას დროსაც. და ყველა დროს ვიყავით მამაშვილი. ძალიან კარგია. არაგიო. რა თქვი ეგეთი კაცო? აკუნა ყოფილიყო აქ ბიჭო. დიახ, უკაცრავად გესმენ. არა უშავს, არა, კარგია, სიცილი უხდება ჩვენს შოუს, კარგია. ბატონო ზურა. დიახ. ბავშვობაში გიორგის რომ უყვიროდით. მეზობლები ტაშს უკრავდნენ, ბის რამეს არ ყვიროდნენ, ეგრე? არა, მე რა ვარ უყვიროდი კაცო. აქეთ მიყვიროდა ყველა, რომ ბავშვს რატო არ რაღაცას არ აძლევთ. ვერ გავექცევით ახლა ერთ ფაქტს, რომ ძალიან ახალგაზრდულად გამოიყურებით და ხო, აპლოდისმენტები და თელ ერს გვაინტერესებს. ესე იგი, ეს რამე დიეტა გაქვთ განსაკუთრებული თუ ახალგაზრდას თამაშობთ? აა, ვთამაშობ. თამაშობ. თემერე გვაინტერესებდა. თავარია, არ დაზოგო შენი თავი. აჰა. არაფერში. აი, მაშინ შეიძლება ეს როგორც უნდა იყოს, თორე არა. ეს ხორცები ძლები ეგ ყოველთვის თავისას გეტყვიან. გამოკლევა ჩატარდა სხვათა შორის. გამოკლევა, რომელი თაობის მამაკაცები მოსწონთ ქართულ მანდილოსნებს, ქართულ გოგონებს და რაო? ხო და ესე იგი, რაო და 30 წელს ზემოთ მანდილოსნებს მოსწონხართ თქვენ? ზემოთ თუ ქვემოთ? ზემოთ, ზემოთ. და მე მგონა ქვემოთ. ხო და ქვემოთ მე. ადამიანო, არ არის სწორი. ახალგაზრდა რო ვიყავი, მახსოვს მე. ეს უკვე ჩემ თავზეთ მახსოვს. კი. გიჟდებოდი უფროს ქალებზე. რა დამთხვევა? აი, ხო, ხედავ, ხო და ასე რომ თქვენ ყველაფერი წინა გაქვთ ჯერ. ეს პატარებს თავი დაანებეთ, ეს ჩემსკენ და აი დიდები 30-ზე დიდები ჩვენი. კი ბატონო, კაი, შენიერი პარტერია მაწყობს. გოგონებო, ბატონი ზურა უფრო მოგცნოს თუ მე? ძალიან გულწრფელად, ბატონი ზურა. აჰა. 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 ხოლამბობდი 30 წელს ზემოთ თქვენ მოწონხართ თქვენ. ესეც მე ვინ არის 30 ზემოთ? სრუობს, სრუობს. რას დაბარებო პატარა ხორფა გოგონა. თათა შენ? მე გიორგი. აჰა, ხო თქვი, აი 30 წელს ქვემოთ? არა, არა. ეს ჩაწყობილია ეგეც. იცით? შეიძლება გაიმეორეთ კიდევ ერთხელ. გიორგი ყიფშიძე მომწონს მე. აი, სააკ რო. აი, აი. მოეფერე, ხო? ხო, აი ვიჭიო. კი, აკებენ. ეხლა მეხუთე შეკითხვა და მესა, მაგრამ გადავახტები და პირდაპირ 58-ს დაგისვამთ. ამ ბოლო დროს თეატრში და არჩევნებზე არ დადის ხალხი და რისი ბრალია? თეატრში როგორ არ დადის? თეატრში დადის. დადის ხალხი? როგორ? აი, მე მქონდა სპექტაკლები, ახლა უცხოდ მიყოლებით 21-ში არტი
იმაში, რა ქვია, მარჯანიშვილის თეატრში იყო ანშლაგი 21-ში. 24, 25, 26 იყო მეფელირი. თუმანიშვილის თეატრში იყო ანშლაგი, ნუ თავისთავად. და 27-ში კიდე იყო არტი მარჯანიშვილში, ისიც ანშლაგი. ანუ არჩევნების მან ხო არ ჩავატაროთ? ხო და ჩაატარეთ თეატრში არჩევნები და რაღაცა გეშველება, გვეშველება თუ რაღაც. ხალხი და გეშველება, კი ბატონო. რატო არ დადის ესეც იმათი ბრალია, ვისაც ირჩევენ, იმიტომ რომ დაიმსახურეს ის, რომ არ დადის ხალხი. კი. გაბრაზ და ეწყინა ხალხს და აღარ მოდის. ასეა ვიცით ხალხმა წენა, კი. ისე რისი თამაში უფრო რთულია? აი მეფელირის თუ აი პენსია იქნება 400 ლარი ჩვენ ავაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს? რომელი უფრო რთული სათამაშოა? ხო, მე პენსია 400 არ, მე სიამოვნებით ისე გავაკეთებდი, როგორც არის ყველგან. 99 წელს მახსოვს, 9 აპრილი იყო აქ, როცა ჩვენ ქონდა დიდი ტურნე ევროპაში, დონ ჟუანი. და იქ მე მახსოვს, რომ იყო 1000 გულდენი ყველა უმუშევრისთვის. მსახიობური ოსტატება ჭირდება მაინც იმ 1000 ლარს. იმიტომ რომ არაბუნებრივია. კი, არაბუნებრივია. აი მაგის მოსმენა მინდოდა. არაბუნებრივი ის არის გარემო და მეფელირში რა არის? მეფელირში არის ძალიან ჩვეულებრივი რამ. დაუნახავი შვილები. უბრალოდ რო ვთქვა. დიახ. ეს არის ის შვილები. შენზე არ ვამბობ. ბატონო ზურაბ, ბატონო, მეფელირზე, ანუ პირველივე ეტაპზე დაგამტკიცეს თუ მეორე ტური დაგჭირდათ? არა, საქმე იმაშია, რომ მე არც მიფიქრია ამაზე. ეს დამსახურება გიო გენეს. აი ამისი. და ზურა გეწაზის და იმ ბავშვების, ვინც იყვნენ გარშემო და შოტიკო გულურჯიძის, იმიტომ რომ დამარწმუნეს, რომ შეიძლება მე გავაკეთო ეს უზარმაზარი საქმე. და უდავს კარგად გამოგდით ბატონო ზურაბ და მაგისტონაც. რამე ხომ არ გაქვს ბატონო ზურაბ ჩემთვის მოსაყოლე ისეთი რამე? მე ციაზე ვიზდები. მე ძალიან მიყვარს ჩემი შვილიშვილები. დიახ. და შვილიშვილები რომ მიყვარს, ესე იგი მე ძალიან მიყვარს ჩემი წინაპრები. დიახ. იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარდა ჩემი ბაბუა, ბებია. ბები ამყავდა პოლონელი. რომელიც ნუ ქართული ვერ ისწავლა, ყველა სამსახურში იყო და ეს მარტო ვრჩებოდით მაგასთან, მე მარტო და ამიტომ რუსულად ვარ გაზრდილი. ხო, დღეს ეს მოდაში არ არის, ნუ მაშინ მოდაში იყო. და აი მახსოვს ისეთი ანეკდოტი, რომელიც არავინ არ იცის. აი მარტო არავინ არ იცის. ეს არის პოლონელი რუსები სადღაც პოჭმაში თუ არ ვიცი სადღაც იქ ციმბირში. აი ესეთი ანეკდოტი, რომ რუსულად არის. კი ბატონო. შეიძლება რუსულად არის. როგორ არა? მე გავიგებ. როგორ ეგ ტიტრებია რაღაცების კარგი. კი, დავაწერ მერე ხო. დიალა კითხავ. აი ხა ეგეთი ისტორია. მზე ამოვიდა და იმაზე რა ქვია სახლის წინ პატარა სკამია და ზის ორი ბებერი ქალი, საყვარელი ბებერი ქალი და ორივე ყრუა. ხოდა ერთი ეუნება მეორეს. Какое время пришло? Ужасное время пришло. Вчера на базаре была, на рынке. Хотела морковку купить. Морковка. Во, морковка, во, во. Во, морковка. 10 копеек стоит. А наше время морковка была. Во, морковка. Во. Во. Пол копейки стоило. Так меоре унево, скоро. Да ничего, ничего. Главное, чтоб человек был хороший, ничего. А ესეთი дураკული პატარა ანეკდოტია. შეიძლება სასაცილო იყოს. ბატონო ზურაბ, დღევანდელ ცხოვრებაში საკმაოდ აქტუალურია ინტერნეტ ფრაზები, ანუ ფრაზები და ვიდეოები, რომელიც ესე ვთქვათ, ინტერნეტში ძალიან გაპიარდა და თელმა ერმა იცის. Ну, ყოველ შემთხვევაში გაუგონია მაინც. ხო და ძალიან მაინტერესებს აი ეს კლასიკურად, თქვენებურად როგორ გაიჟღერებდა ეს ფრაზები და თუ შეიძლება ესეთი თამაში რო შემოგთავაზოთ, თუ დამთანხმდებით,
აი მე უფრო დეტალურად აგიხსნით ყველაფერს. მოკლედ. აა